ადამიანებისგან დაცლილ ქალაქებში მარტოობა. დაცარიელდა პარკები, სანაპიროები, კაფეები. დადუმდა ისე თითქოს ამ ადგილებისთვის ხმაური ყოველთვის უცხო ყოფილიყოს. მიიძინეს მეგაპოლისებმა, მაგისტრალებმა, რომელთაც აქამდე არასდროს ძინებიათ. ყველაფერი პანდემიის უმოძრაობა შთან დგა. გავდივარ სახლიდან, ყოველ დღე ვემშვიდობები ჩემი ოჯახის წევრებს. ჩემს გულში ამას მამა რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი. ჰყავს სამი შვილი, დედამთილი, მამამთილი, მეუღლე, რომელიც ასევე ქალაქის სამსახურში მუშაობს და ფაქტიურად ორი ჯარისკაცი ვართ დღეს. ამ ოჯახიდან ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ონლაინ რეჟიმით ვიმუშაოთ. ჩვენ უნდა გავიდეთ, ჩვენ ვერ გავაცდენ სამსახურს, ვერ წამოვალ სამსახურიდან და ამიტომ ჩებით ძალიან დიდი რისკის ქვეშ ოჯახებში. მივდივარ სამსახურში, სადაც არის დაცლილი ქალაქი, მხოლოდ ისმის ან სასტრაფოს, ან პოლიციელთა სირენები. ნინო მიმინოშვილი თითქმის 20 წელია ნიუ-იორკში ცხოვრობს. და ამ ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე დიდ საავადმყოფოში, მაუნთ საინაიში, ღამის ცვლაში მუშაობს. მისი პაციენტების დიდი ნაწილი COVID-19-ითაა ინფიცირებული. დღეს ნიუ-იორკი შეერთებულ შტატებში ეპიდემიის ეპიცენტრადა აქცეული. იმ ეპიდემიის, რომელიც ადამიანებს მარტოობაში ამყოფებს და გლოვასაც მარტოობაში აიძულებს. გარდა იმისა, რომ დანაკლისი გვაქვს მეტ პერსონალის და არაფრის დო არ გვაქვს, ამასთანავე უნდა უპასუხოთ ზარებს და გავცეთ პასუხი ამ პაციენტების ოჯახის წევრებს, რომელიც ასევე ძალიან რთულ სიტუაციაში არიან. ისინი ვერ ხედავენ, ისინი გვამსაც ვერ იღებენ ფაქტიურად პაციენტის გარდაცვალების შემთხვევაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ყველა ჰოსპიტალთან და ქალაქის სხვა ადგილებში დაყენებული ყავთ ეს მობილური მორგები. და ამიტომ, როგორც ვიცი, უმრავლესობა პაციენტის კრემაცია მიმდინარეობს. ისინი ვერც ცოცხალს და ვერც მკვდარს ფაქტიურად ვერ ემშვიდობებიან. არ ვიცით, შემდეგ გაგრძელდება ეს ყველაფერი, თუ ჯერ პიკისთვის არ მიგრძევია, პიკი რაღა უნდა იყოს. ქალაქი, რომელსაც არასდროს ძინავს, ახლა უჩვეულო ძილბურანშია. მასთან ერთად თვლემს მარადიული რომი, ჩრდილოეთ იტალიის ქალაქები, ევროპის მეგაპოლისები. რომის კლინიკის ექიმი სოფია მაურო ამბობს, რომ პაციენტებისგან უკანასკნელი სიტყვების მოსმენა სამედიცინო პერსონალისთვის ყოველდღიურობად იქცა. ერთი ქალი იყო, 60 წლის პაციენტი, რომელიც მიშვილებს და ქმარს ჩემი ტელეფონით უკანასკნელად ელაპარაკა. ეს არ იყო დამშვიდობება. მათ არ ეგონათ, რომ მისი მდგომარეობა ასე სწრაფად გაუარესდებოდა. არსთავად პაციენტს ეგონა, მაგრამ ძალიან სწრაფად დამძიმდა და მალევე გარდაიცვალა. პაციენტები გარიყულები არიან. ცოტა ხნის წინ ერთი ქალბატონის ქალიშვილი, რომელიც ასევე ინფიცირებული იყო, ითხოვდა, რომ დედა 5 წუთით მაინც ენახა. იგი დედასთან რეანიმაციაში არ შეუშვეს, მაგრამ პალტის ვიტრინიდან უყურებდა დედაშვილი ერთმანეთს. ასოკოვანი ქალბატონი მალევე გარდაიცვალა. თითქოს მთელი პერიოდი იმისთვის ინარჩუნებდა სიცოცხლეს, რომ საკუთარი ქალიშვილი ბოლოჯერ ენახა. სხვადასხვა ქალაქში დიდი სივრცეები საველე ჰოსპიტლებად, ხოლო ყინულის მოედნები ესპანეთში მორგებად გადაკეთდა. იტალიასა და ესპანეთში კრემატორიუმები 24 საათის განმავლობაში მუშაობს. ნიუ-იორკის ერთ-ერთი საკულტო ადგილი, ცენტრალ პარკი კი კორონავირუსით ინფიცირებულთათვის ლეპროსორიუმს დაემსგავსა. ქვეყნებში, სადაც სიცოცხლის ხანგრძლივობა 80 აღემატებოდა, ნადგურდებიან თაობები, ხოლო ახალგაზრდობა პანდემიური ეპოქის დაკარგულ თაობად იქცევა. Nobody can visit their relatives. ჩემი მშობლები ძალიან დიდი ხანია არ მინახავს. ისინი რისკის ჯგუფში არიან და იძულებული ვარ სახლში არ მივიდე. სხვაგან ვათენებ. ასია ძალიან ბევრი ექიმი. მათ თვეზე მეტია შვილები არ უნახავთ. ვერასდროს წარმოვიდგენდი, თუ ოდესმე ამდენი პაციენტის გარდაცვალების მომსწრე გავხდებოდი. ემოციურად ეს ძალიან ძნელია. ძალიან ძნელი. Sorry, I am emotional now. But it's hard.
ესპანეთში ვალადოლიდის საუნივერსიტეტო კლინიკის ექთანს როსაანა კასტეიანოს ყველაზე მეტად სამსახურში მისვლის პირველი წუთები აშინებს. ეშინია, რომ ის პაციენტი, ვისაც წინა დღეს უვლი და მეორე დილით გარდაცვლილი დახვდება. ყველაზე რთულია უყურო მომაკვდავ პაციენტს, რომელიც ვერ სუნთქავს. სუნთქვის უკმარისობის განლაპარაკის უნარი წაერთვა და თვალებით გთხოვს დახმარებას. ეს ყველაზე მძიმე ასატანია ჩემთვის. ვუძლებთ იმას, რომ მედპერსონალის და პირბადეების ნაკლებობაა. ვუძლებთ უკიდურესად დატვირთულ გრაფიკს, მაგრამ ამდენი პაციენტის გარდაცვალების ყურება ჩემს ძალებს აღემატება. ძალებს აღემატება იმის აღქმა, რომ თვენახევარში თავისუფალი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. ქვეყნები, სადაც ომი ბოლო 10 წლეულების განმავლობაში არავის უნახავს, დღეს ქიმერა ვირუსს ებრძვის. ძალას აღემატება იმის გამოცნობა, როგორი იქნება თავისუფალი სამყარო პანდემიის შემდეგ. ძალას აღემატება უკანასკნელი სიტყვების გახმოვანება, რომელსაც ოჯახის წევრები ერთმანეთს შორიდან უთვლიან. ძალიან რთულია ემოციურად იყო პაციენტებთან, რომლებსაც ყველას ეს დაავადება აქვს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რა ხდება ჰოსპიტალებში. გუშინ პაციენტი მყავდა, რომელიც უკვე ფაქტიურად გადადებული პაციენტი და შვილიშვილი მირეკავდა ყველა 10 წუთში და მევნეოდა. ეს არის ჩემი გამგდელი ბებია. ძალიან გთხოვთ უჩურჩულად ყურში, რომ ლიზას ის ძალიან უყვარს. ეს იცით რამ ხელა ემოციური. ჩვენ არ ვართ გმირები, ჩვენ ექიმები ვართ და ადამიანებისთვის მაქსიმუმის გაკეთება ჩვენი ვალდებულებაა. ეს ჩვენი არჩეული გზა, ჩვენი მოვალეობაა ვიბრძოლოთ პაციენტის სიცოცხლისთვის. და როცა ყველაფერი დამთავრდება, ძიმე მოგონებებთან ერთად დაგვრჩება ხალხის თანადგომა. მე ვიცი, რომ საქართველო ძალიან დარდობს იტალიაზე. ვიცი, რომ იტალიის დროშის ფერებში გაანათეს თბილისის ანძა და ამისთვის დიდი მადლობა. მარტოობის ეპიდემიაში თანაგრძნობა ერთადერთია, რაც შენელებულ დედამიწას სიცოცხლის უნარს უბრუნებს. მარტოობის ეპიდემიაში რჩება ერთადერთი და მთავარი იმედი იმისა, რომ კორონავირუსით ინფიცირებული სამყარო კომიდან მალე გამოვა.